Ana Lapiashvilis tavt Marneulidan ჩვენ ბოლო 2 საათის განმავლობაში გიყვებოდით ბოლო ამბებს Marneulis შესახებ, ასევე პარტიის ლიდერების განცხადებები მოისმინეთ. თქვენ რა ხდება ამ წუთებში Marneulში? Ანა ლაპიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ანა, ვისი მხარდამჭერების გარემოცვაში ხარ და ბოლო ინფორმაცია თუ შეგიძლია რომ მოგვაწოდო? ახლა მივიყოფები Marneulis ჩვენ ცენტრში სამწუხაროდ თქვენი ხმა ნაკლებად მესმის, იმიტომ რომ აქ შეკრებილები არიან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერ რომლებიც ერთ-ერთი საათზე მოვიდნენ პირდაპირ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისთან მოვიდნენ და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი იმამ ყულიევის ბანერი გამოიტანეს. ჩვენ ზუსტად მარნეულის ცენტრში ვიმყოფებით, თუმცა მე არ შემიძლია გითხრათ რა იქნება ამის შემდეგ. ეს ადამიანები რას აპირებენ? უბრალოდ რამდენადაც მქონდა საშუალება. ახმედ იმამ ყულიევი ამბობს, რომ მოუწოდებს ის პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს, რომ მან აღიაროს ქართული ოცნების კანდიდატის დამარცხება. ხება თავად არჩევნების შედეგებს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ამბობს, რომ მან გაიმარჯვა მიუხედავად გაყალბების მცდელობისა, რომელიც ამ რაიონში არსებობდა. თუმცა უბრის შედეგების გაუქმებას იმ ყულიევი არ მოითხოვს. ჩვენ სწორედ ეს კითხვა დავუსვით. ის უბრალოდ აღნიშნავს, რომ ქართულმა ოცნებამ დამარცხება უნდა აღიაროს. აქ შეკრებილები არიან ის ადამიანები, რომლებიც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს მხარს უჭერენ და ზოგადად ამ პარტიას უჭერენ მხარს. ასევე არსებობდა ინფორმაცია, რომ დაპირისპირება მოხდა სახელმწიფო ხალხის წარმომადგენლებს შორის. ერთ-ერთ უბანზე იყო ქვების როლაც. მე ახლა შევეცდები, რომ თვითონ კანდიდატის კომენტარი მოვისმინო. ეს არის მარნეულის ცენტრი, სადაც ამ წუთებში ხალხია შეკრებილი. ჩვენ პირდაპირ ეთერში მუშაობდეთ, შესაბამისად შევეცდებით, რომ მარნეულში კანდიდატის პოზიცია მოვისმინოთ, რომელიც კომენტარს აკეთებს ამ დროისათვის. ჩვენ შევეძლებთ იყვნენ ხალხის ნებაზე, ესენი იყვნენ უბრალოდ იმისთვის მზად, რომ გააყალბონ და როგორმე მოიპოვონ ეს არჩევნების მოგება. მაგრამ ჩვენ და ჩვენი მოსახლეობა თქვენს დაინახეთ, რომ იმათ არ მისცეს საშუალება და დღეს და მომავალშიც იმას არ მისცემთ საშუალება, რომ მარნეულში ვიღაცამ გააყალბოს არჩევნები და მთელ საქართველოში. ჩვენ ბატონო ახმედ, ვის მიმართ არსებობს ბრალდებები? საუბარი იყო, რომ ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან იყო დაპირისპირება. ჩვენი ყველა ამჟამად ჩვენი პარტიის წარმომადგენლები და ყველა დამკვირვებელი არიან მარნეულის ყველა უბანში და ისინი მშვიდად ელოდებიან ქართული ოცნების მხრიდან, რომ მისცენ საშუალება დათვალონ ყველა ბიულეტენი კანონის გზით და არა გაყალბებას. ჩვენ ვეუბნებით არა გაყალბებას. ჩვენ მივმართ კანონიერ გზას, ეს არის სასამართლო, ეს კანონზე ზევით არაფერი არ არსებობს საქართველოში, მაგრამ აქ თუ რაღაცა მოხდება, ამაში პასუხისგებელი იქნება ბატონი კვირიკაშვილი, რადგან მან უნდა შეაჩეროს ყველანაირი ძალადობა საქართველოში და ეს არის საქართველოს ერთ-ერთი ნაწილი, სადაც არის ძალიან ბევრი ეთნიკური უმცირესობა, რომელიც დღეს თვლის, რომ ისინი მათი უფლებები არა დაცული. კონკრეტული ფაქტები შეგიძლია დაგვისახელოთ იმ საკითხების, რომლის გამოც ვთქვით, რომ ეს არჩევნები თქვენს რაიონში გაყალბდა? კონკრეტული ფაქტი ეგ არის 52 უბანი, რომ სადაც ეს ყველაფერი საიდანაც დაიწყო, 52 უბანი, სადაც ეს ეხლა ხდება, სოფელ ჯანდარაში, სადაც წავიდა ბატონმა თამაზ ნავერიანმა და ემუქრებოდა, რომ კომისიის წევრებს ეხლა დაუხურავს და გავანადგურებ ამ ხმებს. ანუ ყველა სოფელში თითქოს ეს ხდებოდა. მე ახლა ამჟამად კონკრეტული უბნების ნომრები არ ვიცი, მაგრამ შემიძლია სოფელში ადგენივე უბანი განსაზღვროს რეალურად არჩევნების ბედს თქვენი ინფორმაციით. არა, ჩვენი აზრით არჩევნების ბედს განსაზღვროს ქვიანი მარნეულის კუთხეში ყოფი უბნები, მაგრამ ის უბნები, სადაც აყალბებდნენ ქართული ოცნება, სადაც აყალბებდა ხმებს, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რადგან იმ სოფლებში იქ არის ძალიან ბევრი სოფელი კიზილაძილო, სოფელი ჯანდარი, სოფელი დამია გიორალხი, სოფელი ახლოლალო, სოფელი ქვემო სარალო და მარნეული, საიდაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ხმები. ადამიანები, ჩვენ ხალხი შედოგე პრემიერ-მინისტრ
ხალხისგან არ იქნება არანაირი რეაგირება. რა უკიდურეს ზომებს მიმართავს? Ჩვენ შვიდა დაველოდებით, მაგრამ მე არ ვიღებ პასუხისგებლობას მოსახლეობა რას გააკეთებს და რას იმოქმედებს, იმიტომ რომ ეს უკვე პასუხისგებლობა არის პირდაპირ პრემიერ-მინისტრს. Sahilde. Esikolun ertiyani nasyonaluri motorobis, majoritarobis kandidati Ahmet İmamkuliyevi, Romeli Çatçıxadebs, Ropida Pini Pasukhizm Gebloba, Premier Ministris, Gresak Marneul Şarsebuli, Vitarebada İsambobs, Rom Androisatuis, Ramdeni Meubanze, Arçavne Briaris, Gakalbe Buli, Tara Çeheba, Şetekepsi, Sağnişnavs, Rom Kartuma Uçneba, Muda Ağiyaros, Damarçheba, Zinem Gekşem Tkhovashi, Misit Kmit Ukidurasin Zoma, Romeli Çeheba, Partiyem, Nekokoda, Majoritarma Gamo İğenos, Şeheb, Eskneba Sasa Martloşi, Gasa Çureba, ეს რომელსაც მარნეული სარჩევნები აჩვენებს, თუმცა მან ასევე აღნიშნა, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა აქ მარნეულის ცენტრში შეკრებილი წარმომადგენლები აუცილებლად დაელოდებიან. აშოუშიან ასეთ უბანზე დახრობებს ხმების დაცვას. Რამდენად გესმით ჩემი ხმა? ნამდვილად რთული საქმეა, იმიტომ რომ საკმაოდ ემოციურები არიან ის ადამიანები, რომლებიც დღეს მარნეულის ცენტრში შეიკრიბნენ. ისინი აცხადებენ, რომ ყველაფერს გააკეთებენ. Ნებისმიერ შედეგები იყოს ობიექტურად დათვლილი. აღნიშნავენ, რომ არც ერთ უბანზე ხელს არ შეუშლია ხმების დათვლის პროცედურას. სწორედ ამიტომ მარნეულის ცენტრში ისინი შეიკრიბნენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ოფისთან და ელოდებიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის საოლქო წარმომადგენლობები და პასუხს დღევანდელ არჩევნებთან დაკავშირებით. თქვენ საშუალება გქონდათ, რომ მოგესმით იმამყულიევის განცხადება, რომელიც აღნიშნავს, რომ რაიონში გამარჯვება მოიპოვა. Დიდი მადლობა ანა ლაპიაშვილს, ის მარნეულის ცენტრში